ილია, რატომ ხარ მოწყენილი? იმიტომ რომ ჩემი ნათლია გადამერცვალა. იცი შენი ნათლია რამდენი ბავშვის ნათლია იყო? 50,000-ის. მართალია. პატრიარქის ნათლულებო. ვიზიარებთ თქვენ მწუხარებას. ეხლა ქვეყანას რა ეშველება? იცი ბიბლიაში რა წერია? რა? 365ჯერ წერია, ნუ გეშინია. 365 ჯერ? წელიწადში ხო ამდენი დღეა? ესე იგი ყოველ დღე გვეუბნება ღმერთი, რომ ნუ გეშინია. ჩვენს არაფრის არ უნდა გვეშინოდეს. პატრიარქი ზეთიდან გვიცავს. ჩვენ რო გავიზრდებით, დავიცავთ საქართველოს. ჩვენ შენ არასდროს დაგივიწყებთ. ახლა კი ვილოცოთ. ღმერთო, აცხოვნე ჩვენი პატრიარქი. იცით ბავშვებო, ჩვენ რო პატრიარქის ჩოხოსნები ვართ. ყველა ჩვენ გადაცემას პატრიარქს ვუძღვნით. თქვენ შეგიძლიათ გახდეთ პატრიარქის ჩოხოსნები. რაღაც უცდით, შემოგვიერთდით..